გამარჯობათ მეგობრებო, მე აგიხსნით ახლა კომპანია Dream Toward-ის ძირითად მარკეტინგებს და სამ მიმართულებას. შეიძლება ეს ვიდეო თქვენ არ მოგეწონოთ, მაგრამ ეგ არაფერი, ვისაც არ მოგეწონებათ, უფრო კარგია, იმიტომ რომ უფრო კარგ რეკლამას გამიკეთებთ, რადგან ანტირეკლამა ყველაზე კარგად ვრცელდება ადამიანებში, ანუ ნეგატივი უფრო მარტივად შეიძლება გავრცელდეს. და ეს საშუალებას მომცემს, რომ ეს ვიდეო უფრო ფართო მასშტაბებს მივაწოდოთ. კარგით, მაშინ დავიწყოთ. ანუ კომპანია Dream Toward-ი, რომელიც რიცხავს ბიტკოინს და ეთერიუმს, საჭირო ინვესტიცია არის საწყისი $100-დან $120-მდე და განვიხილოთ ახლა ძირითადი მარკეტინგები. თუ როგორ რიცხავს. ანუ ახლა განვიხილავ მე სამ მომენტს, როდესაც პირველი იქნება, რომ ნორმალური კეთების შემთხვევაში რა შემოსავალი გექნებათ, მეორე იქნება ნახევრად რომ გააკეთოს ადამიანმა და მესამე პასიურ მდგომარეობაში თუ რა დაგვერიცხება. თქვათ, თქვენ დაიწყეთ ეს ბიზნესი, ერთჯერადად გადაიხადეთ ეს კონკრეტული $100 ან $120 და გახდით ჩვენი ბიზნეს პარტნიორი. და შემდეგ თქვათ, რომ ორ ბიზნეს პარტნიორს თქვენ გაუწიეთ რეკომენდაცია იმათაც, რა თქმა უნდა, კონკრეტული აღნიშნული თანხებიდან გადაიხადეს. ამ ეტაპზე თქვენ დაგერიცხებათ $30 ღირებულების როგორც ბიტკოინი, ასევე ეთერიუმი. შემდეგ იგივეში რომ დავეხმაროთ ადამიანებს და გავაკეთებინოთ, ანუ იმათაც ორი ბიზნეს პარტნიორი რომ მოიყვანონ ჩვენს კომპანიაში, გაუწიოთ რეკომენდაცია, თქვენ მიიღებთ ანაზღაურებას $90. შემდეგი რომ გავაგრძელოთ, თქვენი ანაზღაურება იქნება $240. ეს მხოლოდ და მხოლოდ ერთ მატრიცაში თქვენი შემოსავალი, სუფთა შემოსავალი გახდება $300. ანუ დანარჩენი უკვე მაღალი პლატფორმის შეძენას მოხმარდება. ეს როდესაც ნორმალურად ვაკეთებთ ამ ბიზნესს 1-2-ის პრინციპით, ანუ ზოგ შეუძლია 3, 4 ან 5 ბიზნეს პარტნიორი მოიწვიოს ამ კომპანიაში. მოდი ვთქვათ, რომ ეხლა მხოლოდ თქვენ დაიწყეთ და მხოლოდ ერთ აქტიურ ადამიანს მიაწვდინეთ ხმა ამ კომპანიის შესახებ და გაუწიეთ რეკომენდაცია. ამ ეტაპზე თქვენ დაგერიცხებათ კომპანიისგან $10. შემდეგ იგივეში რომ დავეხმაროთ ამ ადამიანს და გავაკეთებინოთ, თქვენ მიიღებთ ანაზღაურებას $40. ანალოგიურად ხდებით ხომ, ცალი მხარეც რო ვითარდება, მაგ შემთხვევაში წანაზღაურებს ეს კომპანია. დაგერიცხებათ $120. შემდეგ ეს ადამიანი თავის მატრიცას, ანუ მატრიცები არის ძირითადად ჩვენს კომპანიაში, მატრიცას რომ ავსებს, ჩვეულებრივად სისტემას ავტომატურად გადაყავს თქვენს მეორე მხარეს და ჩვეულებრივად გინაზღაურდებათ თქვენ აღნიშნული თანხები. ანუ ერთი ადამიანითაც კი შეგიძლიათ თქვენ მუდმივად პასიურ შემოსავალზე იყოთ. შემდეგ ვინც არ უნდა დახუროს ამ ადამიანის, ანუ თქვენი მოყვანილის ქვევით ადამიანებმა მატრიცა, ის ადამიანები მოყვებიან თქვენს მოყვანილს და ჩვეულებრივად თანხები აგინაზღაურდებათ. ანუ ძალიან მარტივად მივხვდით, ხო, ეს ყველაფერი, როდესაც ერთი ბიზნეს პარტნიორი თქვენ გაუწევთ რეკომენდაციას. შემდეგი ავსახოთ, მაგალითად, თქვენ დაიწყეთ ეს ბიზნესი და თქვათ საწყის ეტაპზე ვერ გააკეთეთ და ვერავინ ვერ დააინტერესეთ ამ ბიზნესში. ანუ თქვენ ზევით ვინც არიან მაგალითად, აქ შეიძლება მე ვიყო, შეიძლება კიდევ ბევრი ადამიანი ზევით და თქვენს მერე ვინც მოვა ჩვენთან, ანუ აქტიურ გუნდში როდესაც ბრძანდებით თქვენ, კომპანია თქვენ არ გიქავთ სუსტ ადამიანად და ჩვენ სხვას გაუწევთ რეკომენდაციას, ის ადამიანები თქვენთან პასიურად ვარდებიან. ამ შემთხვევაში თქვენ დაგერიცხებათ $10. ანუ განსხვავებას ხედავთ, ხო? აქ 30, როდესაც თქვენს მიერ არის, აქ რო არაფერს არ აკეთებთ $10. შემდეგ ანუ ის სხვები ვინც მოხვდნენ და სხვებს გაუწევენ რეკომენდაციას, ამ ეტაპზე თქვენ აგინაზღაურდებათ $40. ანუ კომპანია მაინც გიხდით, იმიტომ რომ თქვენს ქვევით ვინც არ უნდა მოხდეს, ადამიანი მაინც გერიცხებათ. რადგან ესეთი მარკეტინგი აქვს, ჰიბრიდულ მარკეტინგს შეიცავს კომპანია Dream Toward-ი. და შემდეგი იქნება $150. ანუ ეს რას ნიშნავს? თქვენ დაიწყეთ თქვათ $100 ან $120
და როდესაც არც ერთი რეფერალი არ ყავთ, ანუ პირადი თქვენ სისტემიდან გაიტანთ მხოლოდ და მხოლოდ 200%-ს, ანუ $200. ამას უკვე კონკრეტული დრო ჭირდება, შეიძლება დაჭირდეს 1 თვე, ან 2 თვე, ან 3 თვე, ან 6, ან 1 წელიც, მაგრამ ბერკეტი არის კომპანიის, როდესაც აქტიურ გუნდში იმყოფება ნებისმიერი ადამიანი, თქვენ მაინც გაქვთ პასიური შემოსავალი და გააღებულ ინვესტიციას თქვენ არც ერთ სიტუაციაში არ კარგავთ. მოდით ახლა ავიღოთ თქვენ როდესაც ხართ აქტიური, მაგ შემთხვევაში თქვენ გუნდის წევრებს რა იმართებათ, ანუ როგორ მოტივაციას აძლევთ თქვენ. თქვათ, თქვენ დაიწყეთ ეს ბიზნესი და გაუწიეთ 6 ადამიანს რეკომენდაცია. ანუ ის 6-ვე არის თქვენი პირადი ბიზნეს პარტნიორი. პირველ ადამიანს აქვს სვავს სისტემა, მეორეს აი აქვს სვავს, მოდით დავნუმრო, რომ მარტივად მიხდეთ. მესამე აქ ჯდება, მესამე, მეოთხე აქ ჯდება, მეხუთე აი ამას დაუჯდება, მეექვსე აი ამას დაუჯდება. აი ამ ადამიანებმა ჩვეულებრივად ისე დაერიცხათ თანხები, რომ შეიძლება ეს ადამიანები არც ერთმანეთს იცნობენ, არც ერთმანეთის რეფერალები არ არიან, მაგრამ მაინც აუნაზღაურდათ თანხები. თქვენ რა თქმა უნდა უფრო მეტი გადაგიხადათ სისტემა. ანუ ეს იყო მოკლე მარკეტინგი კომპანიის ან Dream Toward-ის შესახებ.